Terrorismus მომზადებისა და სახელმწიფო გადატრიალების მუხლებით მიმდინარე გამოძიების პარკლებში სუსში მოწმის სტატუსით დაბარებული მოქალაქეების გამოკითხვა გრძელდება ეგრეთ წოდებული მოდულის შენობაში დღეს ორ პირს ელოდებიან. ხატია ჯამალაშვილი გვეტყვის თემის დეტალებს ის პირდაპირ ეთერში გვიერთება ხატია გისმით. Сура, რამდენიმე წუთის წინ შევიდა პირი მაგომედ იჟიევი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში, რომელიც დაბარებული არის ტერორიზმისა და შეთქმულების მუხლებით მიმდინარე საქმის ძიების ფარგლებში. როგორც ჩვენ მოგვაწოდა ინფორმაცია სახელმწიფო უსაფრთხოების პრესსამსახურმა, ეს აღნიშნული პიროვნება მოწმის სტატუსით იკითხება ამ საქმესთან დაკავშირებით, თუმცა მაგომედ იჟიევმა მედიასთან მხოლოდ მოკლე კომენტარი გააკეთა და განაცხადა, რომ ის არის ჩვეულებრივი მოქალაქე, მას არ აქვს ინფორმაცია თუ რა საკითხთან დაკავშირებით შეიძლება შედიოდეს სახელმწიფო უწყებაში. მისი განმარტებით ის მზად არის უპასუხოს ნებისმიერ კითხვას და გამოსვლის შემდეგ დამატებითი კომენტარი გააკეთოს. რაც შეეხება თავად საქმეს, აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით რამდენიმე დღის წინ კიდევ ერთხელ გაავრცელა განცხადება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა და დაადასტურა ის ინფორმაცია, რომელიც ჩვენ ადვოკატმა მიხელ რამიშვილმა გამოკითხვის პროცესი და გამოსვლის შემდეგ განგვიცხადა, რომ საქმეზე მიმდინარეობს ძიება პარტია ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარის ბიძინა ივანიშვილისა და პარტია ქართული ოცნების ლიდერების წინააღმდეგ ლიკვიდაციის გეგმასთან დაკავშირებით, რომელიც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის განმარტებით აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით მიმდინარეობს ძიება. ჰქონდა თუ არა რაიმე ტიპის შემხებლობა უკრაინაში მცხოვრებ საქართველოს ხელისუფლების ყოფილ მაღალჩინოსნებსა და ძალოვანი უწყებების ყოფილ თანამშრომლებს აღნიშნულ საქმესთან, ასევე მზადდება თუ არა აღნიშნული ტერორისტული აქტი მათი დაფინანსებით და ჩართულობით. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის განცხადებაში არის ნათქვამი, რომ აღნიშნული საქმის მთავარი მოტივი არის ის, რომ ტერორისტულმა აქტმა დაასუსტოს საქართველოს ხელისუფლება და შემდეგ უკვე ძალადობრივი გზით მოხდეს ხელისუფლების გადატრიალება. აღნიშნულ საქმეს ადევს გრიფი, სწორედ აქედან გამომდინარე საქმის დამატებითი დეტალები არ არის ცნობილი. ჩვენს ხოთ არსებული ინფორმაციით, მას შემდეგ რაც საქმეზე აქტიური ძიების პროცესი დაიწყო და საგამოძიებო მოქმედებები, გამოკითხული არის დაახლოებით 10-მდე პირი. გუშინ გამოკითხვა გაიარა 3-მა პირმა. დღეს კი დაგეგმილი არის გამოკითხვა 2 პირთან, მაგომედ იჟიევთან და კიდევ ერთ პიროვნებასთან. ჯერჯერობით უცნობია აღნიშნული პირები აირჩევენ თუ არა გამოსაკითხად მაგისტრ სამართლეს ამ 10 პირიდან. დაახლოებით 9-ზე მეტმა სწორედ მაგისტრი მოსამართლე აირჩია გამოკითხვის პროცედურების გასავლელად. მათი განცხადებით ეს მათივე უსაფრთხოებიდან გამომდინარე მიიღეს ეს გადაწყვეტილება. გამოკითხვის პროცესი ამ წუთებში დაიწყო და სავარაუდოდ დამატებითი დეტალები რამდენიმე საათში უკვე გვეცოდინება. მადლობა, ეს ხატია ჯამალაშვილი იყო.